მე მგონი არ უნდა ჰქონდეს, არ ვეცი. რაც უფრო მეტად ბუნებრივად იქნება დაცული, მე მგონი ეს ჯობია. მე ასე მიმაჩნია ყოველ შემთხვევაში. ყველაფერს მე ვაფასე ბუნებრივ პირობებში, ანუ უფრო ადაპტირებული ხდება საზოგადოებასთან. ანუ უბრალოება უფრო მეტად ასახავს ცხოვრებას, ვიდრე ის ხელოვნურად გადაპრანჭული რაღაცები. კი, რა თქმა უნდა, რატომ? უფრო უსაფრთხო იქნება ბავშვებისთვის. პირველ რიგში ვფიქრობ, რომ პრემიერი არ უნდა წყვეტდეს ახალციხეში სკვერი გაკეთდება გარეგანათება თუ წყალი. მაშინ რისთვის ყავს არჩეული საკრებულო ან მერი? პირადად ჩემთვის, როგორც ახალციხელისთვის, რომ მეკითხათ, მაგალითად ახალციხეში სჯობდა, რომ გაეკეთებინათ სკვერი სათამაშო მოედანი მარდაში, ვიდრე ფული დაეხარჯათ ცენტრალური პარკის გაახლებისთვის. ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ასე ცალსახად ცუდია ბიუჯეტის ფულის გაწევა, ანუ გულისხმობ, როცა მოქალაქეების ჩართულობის გარეშე ხდება გადაწყვეტილების მიღება, მათ ქალაქში ბიუჯეტის ფულით რა გაკეთდება. Ну, რაც შეეხება შავ ღობეს ცენტრალური პარკის გარშემო, ეს ძალიან არ მომწონს, ძალიან მაღიზიანებს, მაგრამ ეს არის გემოვნების, ესთეტიკის საკითხი, ეს ალბათ ვინც დაგეგმა, რომ ასე გააკეთოს, მისთვის მისაღები და მოსაწონია, მაგრამ ეს ყველაზე ნაკლები პრობლემა მგონია იმასთან შედარებით, როგორც იღებენ გადაწყვეტილებებს და გეგმავენ თუ როგორ დახარჯონ ბიუჯეტის ფული. მე მგონი კი, იმიტომ რომ გადადიონენ მინდორზე და თელავდნენ და ეხლა მაგეთ წელა შეაკავებენ. ბავშვებს საზოგადოებაში ის დონე უნდა იყოს, რომ არ უნდა გააფუჭონ ნარგავები და რაც არის იქ კეთილმოწყობილი. სილამაზეს მხრივ თუ ლამაზია? არ ვიცი ახლა დიზაინერები, რა ვიცი, მე უფრო ფიქრობ არ უნდა ჩემ გემოვნებაში და შეიძლება ახლა ჩემზე მეტი დახვეწილი გემოვნება აქვს მათ და თლიან რომ საჭიროა. ამას თუ ქონდა ვორე, არა, შეკავეს მე. რატომ არის საჭირო კინცხობების? სილამაზეა სამწუხაროდ. ჩემი აზრით გაუმართლებელი ხარჯი გაწია მუნიციპალიტეტმა. იმ კუთხით რო რკინამასალები ახლა ძალიან ძვირია. და რა დანიშნულებას მოემსახურება ეგ ღობე? ძალიან ბევრი კითხვის აჩენს რა, მოკლედ რა, როცა ევროპისკენ უნდა წასულა რაღაც ღიაობისკენ და ასე შემდეგ, ცენტრალურ სკვერს ღობავთ რკინის ღობეთი რა, მოკლედ ეს არის აი გაუგებარი რა ჩემთვის რა. არც მე ვერ ვიტყვი, რომ სილამაზე აქვს ამ ღობეს, მაგრამ უფრო იმით ვასაბუთებ ამას, რომ გაუმართლებელი ხარჯი გაწია. მაშინ როცა სხვა პრიორიტეტი შეიძლება და იგივე თანხით გადაწყვეტილიყო და რაიმე პრობლემა, კონკრეტული პრობლემა მომგვარებულიყო, რომელიმე უბნის ან არ ვიცი, სკვერის თუნდაც, სტადიონის, არ ვიცი, ყველაფრის რა, წყლის და ასე შემდეგ რა. ჩემი აზრით არანაირად არ არის ეს არც ლამაზი და არც მისაღები ახალციხისთვის რა. კი, როგორ არ უნდა ქონდეს აუცილებლად? რატომ? აუ და უფრო დაცულად, უფრო ალბათ უფრო გაუფრთხილდებიან საერთოდ აკრძალვები, როცა სახეზეა უფრო უფრთხილდებიან, ასე მგონია. ლამაზია და სილამაზია და კაი პარკი შენდება. ღობები? ღობეს საჭიროა, რატო ვინამოს არა საჭირო. ზოგადად ვერ გამიგია რატომ უნდა ქონდეს ღობე ცენტრალურ პარკს, თუმცა რომ ქონდეს, აი რატო მაინდამაინც რკინის, ეგეც გაურკვეველია, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ეს პრაქტიკა რკინის ღობეების, რომელიც გაკეთდა მაგალითად ახალციხის შემოსასვლელში და ამჟამად ეს ღობეები არის გაკვეთლებული და ჟანგიანი და არავინ მისი მიმხედი არ არის. მსგავს სიტუაციის ჩემოდება დარწმუნებული ვარ ცენტრალურ პარკის ღობეც და არც ის იქნება სასიამოვნოსაყურებელი და არ ვიცი, რას ღობავენ, ვის ღობავენ, რატო ღობავენ, თუმცა, რა ვიცი, საბოლოო ჯამში დაველოდოთ შედეგს, იქნება და რაღაცა კარგს გვიმზადებენ. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძისხარია და ბავშვებს დაიცავს. სილამაზისთვის? სილამაზისთვის? ნუ, მეტნაკლებად. ჩემი აზრით უნდა ჰქონდეს, რომ ბავშვები, ეხა მე მაგალითად ჩემი შვილიშვილები სამნი არიან, პატარები, 6 წლის და 5-ის და უფრო პატარები კიდევ და აი ბავშვებს თამაშობს ხო აზარტში, გამოიქცევა ხოლმე და შეიძლება სირბილით გამოვარდეს უცებ სამანქანო გზაზე. აი ეს რომ არ მოხდეს, ამისთვის უნდა ქონდეს რკინის ღობეები. მე ასე ვფიქრობ.